სასურველი იქნება რომ სტატია წავიკითხო რა შეიძლება ავტორი როდესაც ასეთ განცხადებას აკეთებს ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია თქვა რომ ევროატლანტიკური ინტეგრაციის თვალსაზრისით საქართველოს მთავრობა ძალიან აქტიურად მუშაობს და მე მგონი სკეფსისი საფუძველი არ უნდა ქონდეს საქართველოს ასრულებს ყველა თავის ვალდებულებას როგორც ევროკავშირის მმართველებით ევროპოლის სხვა ინსტიტუტების მმართველებით ნატოს მმართველებით და ეს არის რა თქმა უნდა ვაშინგტონ პოსტის შეიძლება ამათი ჟურნალისტის პოზიცია თამამად გულწრფელად გეტყვით არავითარი საერთო მის სენტიმენტებს საქართველოს რეალობასთან არ აქვს